გამარჯობა, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მომწანება ნიჯიერში. მადლობთ. გაგვეცანით შეიძლება. მე ვარ თემო ზაგნიძე. ბოლო 6 წელია მუშაობდა მოღვაწეობ ანტალიაში. ანტალიაში რითი ხართ დაკავებული? ჩოგბურთის ტრენერი ვარ. აქ რა უნდა გააკეთოთ? მე გავალ გარეთო შემოვალე ხო? კი ბატონო. ლაპტოპთან საქართველოში მოვდივარ და ჩემი მოსწავლეები მაცილებენ. ბურუნ ოჯამა ინჯირდიქტემ გელმასან გელმა მედე სულო სულო ზევიცები მოგო განწყობაზე ხართ მეგობრებო. დედა თემო, ანტალიაში წავიდა ისე? თემო. ვაი მე თემო. ყველაფერს მოველოდი და ამას არ აღგენგან. ძალიან საინტერესო ფორმაში გამოხვედი. თემო აშკარად უკეთ გამოიყურებოდა ვიდრე გავიდოდა. Waking in the rubble. Walking over the grave. Never save the trouble. Well, the time has passed. Peering from the mirror. No, that isn't me. A stranger getting nearer. Who can this person be? You wouldn't know me at all today. From the fading light I fly.